शादी फिरो शादी अकेला शादी დღევანდელი აქცია სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხე შეიცავს. მოგეხსენებათ, რომ მოსახლეობის უმრავლესობის აღნიშნული აქციის ჩატარება არის მიუღებელი. შესაბამისად, მე მიმაჩნია, რომ აღნიშნული აქცია არ უნდა ჩატარდეს რუსთაველის გამზირზე. ეს არის არასწორი. ეს არ არის ნორმა, არასდროს არ იქნება ნორმა და მით უმეტეს საქართველოში ვერ დაუშვებთ, რომ ეს იყოს დაკანონებული და ჩაითვალოს, რომ ეს არის ჩვეულებრივი ცხოვრება. ეს არის ცოდვა და ეს არის გარყვნილება. Gracias.